მეცნიერებმა თელავივში პრეისტორიული ხანის შენობის ნაშთები და უძველესი ხელსაწყოები აღმოაჩინეს. ხუთოთახიანი შენობა 8000 წლის წინ ნეოლითურ ხანაში აშენებული. იმ დროს, როდესაც ადამიანები მომთაბარე ცხოვრებას თავსანებებენ და მუდმივი საცხოვრებლის ძებნას იწყებენ. თელავივში ნაპოვნ სხვა ისტორიულ ნაგებობებს შორის ამ შენობის ნაშთები უძველესია. პირველი შემთხვევა, როცა ისრაელში ნეოლითური ხანის ნაგებობას პოულობთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ის პერიოდია, როცა ადამიანები თავს მძარცველობითა და მეკობრეობით ირჩენდნენ. სახში აღმოაჩინეთ სხვადასხვა შინაური ცხოველის, ასევე ბეჰემოთის ძვლები. ბეჰემოთის ხორცს მაშინ საკვებად იყენებდნენ. ქალაქი თელავივი დაახლოებით 1000 წლის წინ აშენდა. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქს მასშტაბური რეკონსტრუქცია ჩაუტარდა, 8000 წლის წინანდელი შენობის ნაშთები მაშინ ვერ აღმოაჩინეს.